თუ საქართველოში იმპორტირებული პროდუქტის ექსკლუზივი შენ გეკუთვნის, მაგრამ სამართლებრივად არ ხარ დაცული. მაშინ ნებისმიერ დროს შეიძლება მოგპარონ იდეა, პროდუქტი, მომხმარებლები და დიდი შემოსავალი. ამ რისკებისგან მხოლოდ პატენტი დაგიცავს. რა შეეხმარება ბიზნესს პატენტი? პატენტი გაძლევს განსაკუთრებულ უფლებას, აუკრძალოს შენს კონკურენტებს პროდუქტის წარმოება, გამოყენება, გაყიდვა და იმპორტიც კი. თუმცა მხოლოდ ეს არ წარმოადგენს დაცვის გარანტიას. თუ შენი უფლებები საბაჟო რეესტრში არ არის ასახული, სხვა იმპორტიორი შეუფერხებლად შემოიტანს პროდუქტს ქვეყანაში. თუ საზღვარზე შენი პროდუქტის მსგავსი საქონელი გამოჩნდა, საბაჟო დაუყოვნებლივ დაგეკავშირდება და სამართლებრივი რეაგირებისთვის 10 სამუშაო დღე გექნება. მაგრამ ვადაც შესაძლოა გაგრძელდეს მოთხოვნის საფუძველზე. თუ ამ დროში არ იმოქმედებ, კონკურენტი პროდუქტს თავისუფლად შემოიტანს. თუმცა თუ დროულად რეაგირებ, კანონი შენს მხარესაა, ჯარიმები, დაყადაღება, კონტრაფაქციის განადგურება, შენი ბერკეტია კონკურენტების წინააღმდეგ. შესაბამისად, ეფექტური დაცვა ნიშნავს არა მხოლოდ რეგისტრაციას, არამედ აქტიურ სამართლებრივ კონტროლს და საბაჟო მექანიზმების სწორ გამოყენებას. თუ პროდუქტი ექსკლუზიურად შემოგვაქვს, ან გინდა შემოიტანო საქართველოში, მოგწერე სიტყვა პატენტი და ჩვენ გეტყვით, რა პროცედურას მოიცავს პატენტის რეგისტრაცია.